მომდემზადებით გაზაფხულისთვის ეს ხომ მოგზაურობის და თავგადასავლების პერიოდია. დრო როცა ყველაზე მეტად გვინდა გამოვიყურებოდეთ ლამაზად თანაც ისე რომ დასვენების ძვირფასი დრო არ დავკარგოთ. Ასობთ რამოდენიმე მარტივ ვარცხნილობას, რომელსაც დიდი დრო არ სჭირდება, შედეგით კი კმაყოფილი დარჩებით. Because my heart is broken, cause falling in love. Now I'm a tearless pain, I'm feeling for a long time. DJ,